სალამი ხალხო, მოკლედ დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და დღეს მინდა დავარეაქტო JJ Marlo vs ელე Young Mike და მოკლედ მოდი გავეშვათ. თქვენ ხართ ძველი ხანა, თქვენ ხანაში ბრელა. მაიკ რამე მანი შენ თუ მოგინდება შველა. და კი არ გვაჩვენო თორე აქვე დაგენცევა პელე შენ არ ჩაიხადო თორე გავიქცევით ყველა. ხა შემოვარდი ყველაზე შეშლილი შენობაშია მოვედი რომ ჩავტე. აი ამ შემოსვლას ერთი ალბათ 100 ჯერ მაინც უყურე რა, მაგრად შემოდის მაგარი ფლოუთი და ენერგიით. იმენა ესეთი შემოსვლა არ მახსოვს იმენა რა, ძალიან მაგრად შემოდის JJ აქ და ნუ მარლომ უთხრა ის წინა ბედს რომ შარვალი ჩაიწია Young Mike-მა და პელე შენ არ ჩაიხადო, ეგ მაგარი ღადაობა არ. ჩემოდანში პატარა ბიჭები ჩამოტარე დემონტაჟი. დაიმაცალე შენ ჩემმა ცოტა ვაჯვა ეს წლები დავაყენო ისე როგორც ბაჯო ამათ არ დაჭირდება ფლოუების და ხარჯვა. ბაჯო, the man who died standing. მე მგონი ის არის. დოგს ქონდა მე მგონი ეგ აკაპელაზე. ერთი ფლოუთი რა BBM-ი უნდა გაჯო. ჭია გადისე და ბოდიშები უხადე მაიცა. მერე კი დაიცა ვიცი რომ ერიდები მაიცა კვერები მათ და თუ კი მინდა ფერები წოპელე კი გაიქცა და ნატოფი შევარდა ფაიძე მერე კი წაიგზა. ჩვენს ვისავით მოდიხარ ფუსი ხარ და სად მოდიხარ უნდიხარ გადაყვედი უკვე მოდიდან დომიდან ვერ გამოხვალ მორგიდან შენ უბრალოდ ტიპი არ ხარ ამ ცუდ სიკვდილ რეპერების ბოსი ხარ ბოსი ხარ 40 წლის კაცო ესე ვაგინო მამადი არ მინდოდა დედაქალაქო მაგრამ თუ გინდა შენგან ასწავლი ფანჩით მოვიგე და გეტყვით და თავის ენაზე უნდა ელაპარაკო. კიდე კიდეები იდეები თავში როგორც პურის რიგი რიგი ბიგი რიგ რიგობით უნდა ფატალიტი. მადლო ისე მწვანე გასწორებ და გაქ ხელი შხოდი ამ ბიჭებო თქვენ ხო არ გავს რამე გასაყიდი ამის გვერდზე როგორ დახარ რო ამბობი არს რას გავსო ფეხი სუნია უდისო ძმასო. ისე გაჯვა რაუნდში რომ იმენა და გასო და გასო ისე აქ და ტატუ. აქ უკვე ვიცი ახლა ნახი მაგარი ტატუ გადაგპარსები რა მაგარი ღადაობა. გადაგპარსო. ჩვენ ადგილას გავხსიდი ერთ სანაყინეს მაინც ჩამოსხმაკლეები ხართ ნუ ამატირეთ პელე შაირი გითხარი მიდი გაგვაცილე ხალხი დაგვაცილე. აგვაცილე. დაგამცირე. საქმე დაგამძიმებ ნახვი ბედის მერე თქვენ სამ აი აქ დაგვაცილე. აი აქ ბიტს როგორ იყენებენ რა. მაკლეები ხართ ნუ ამატირეთ პელე შაირი გითხარი მიდი გაგვაცილე ხალხი დაგვაცილე. აგვაცილე. დაგამცირე. საქმე დაგამძიმებ ნახვი ბედის მერე თქვენ სამარეთ თვითონვე გათხრით ამ მთიდან ფაქტზე ფაქტი ტაქტი ჩაქტი ტაქტიკა ჩაკუტი ჩაკტი ჩახტი კლუბაში გადგინე რამდენი ხანი ჯეკი აუ პელეს რეაქცია ნახეთ და მერე რუსია მესხვა დაინახა. გავში ამათ მოუთობოს ვერ ავხსნი ვერაფრით მეოთხედფინალეს. იმიტომ რომ პელეს ეგეთი რაღაცები ექრიჯება ასე ვთქვათ რა, ეს რაღაცა ანუ ულირიკო ფლოუ რა რასაც ქვია და ეს რა გააკეთაო. გასდი ვერ გასდი მიშნა რო გაუსვა სცენაში ფეხს გაშლი. რო კი ბალბო მოვიდა დრო ბიჭო რო ვიკადრო ფორმი და სტილი ნოლი ხარ ბრო შესნობი ხარ ბრო მონოჰოლი რა დროა. კაი მაიცა თუ ქვეყანას მოაბეზრეს თავი. კაი მაიცა აქ არ უნდა მდენი ბაზარი. კაი მაიცა მე რო არის თვითონაც ხო იცის მაგრამ მაიცა მე რო დაუძახეს ტიპი შენობიდან გაიცა. არ დამიწყე ჩაქუტება წინა ბედზე ბიჭო ამ ლამის გამუტელა ფრისტაილში რაღაც ტყუილი რო გადაადეს მეც უკნავ კისას მაგის პირში ჩაგუბება. 42 წლის კაცს სეზონზე რა გინდა შით ხო არ გავს რა ფეხბურთელია რა პელე ხარ ბარი ჩამოვედი გოუთებს უდევ და ვკუდავ ამბავს. გაგმაბუ და გაგბის ვიცი ქვეყანას გაყიდა ერთი ნაფასისთვის. მარტო დააჯვა თავზე ისე საგადისვი მაგრამ ისვრის მე ვერ დავწერ ქალაქისთვის. ისეთი ბითია ეს არ მეკო მარტო მიმიშვი მარცხენა მარჯვენა ნოკდაუნ ფინიში. თაობათა ბრძოლა პირველად არ არის თბილისში. მარცხენა მარჯვენა ნოკდაუნ ფინიში. მოკლედ ეს რაუნდი რო შევაფასოთ, არის ძალიან მაგრად გაწურული ბითი, რასაც ქვია. ნუ ფანჩები ისე რა, ანუ გაკვრით არის ფანჩები. მაგრამ ანუ ბიტზე ძალიან მაგრა, ანუ მოსაწყენი მომენტი არ ჰქონიათ რა, ისე კარგად შებერეს ფლოუთი. ნუ ამათ რაუნდსაც მოვუსმინოთ ეხლა და შევადაროთ მე. შემოვედით როგორც Big Pun და Fat Joe. ორი მძიმე წონიანი ბიძო, let's go! სქილი არ ჭირდება გამოგონი trash talks. აზრობრივად ვერ ალაგებ დაჟე ერთ დროპს. ვაფშე არაფერს არ ამბობ შენი fast flow. გახარ სიკვდილის რიგში, ეს არის death row. აქ ისეთი მოდაა ვერ გაუგებ. თქვენ ამბიცია გაქვთ, მაგრამ მაინც ვერ მოუგებთ. ბიცეპს, ბიცე. პიზდეც. ლიბე, come on. აქ ისეთი მოდაა ვერ გაუგებ. თქვენ ამბიცია გაქვთ, მაგრამ მაინც ვერ მოუგებ ბიძებს, ბიძე, ბიზნეს, ლიბე, come on. შენ თავს ნუ ეძახი რეპერს. ეს არ არის ბრონქსი, მაგრამ shit happens. მართლო ტიპი, რომელმაც ჩვენ ორი დაგვაჰეითა. PVP და BDM-ში როგორ ჩამოქვეიცდა. აი ეს უკვე სერიოზული ფანჩლაინი არის პირველი. იწყო სეზონი და ყლეობების ძახილი, მაგრამ ჰოლში flow შემოყარა ნახირი. ჩემი სიტყვა იარაღი გონება მაქვს მახვილი, ისევ უნდა ბისმი ნუ ბიძე ამ ჯახირი. ეს კარგი ტექნიკური მომენტი იყო, ასე ვთქვათ. არ არის საჭირო ნიჭით გამოაყლეო სფერო, იმისთვის რომ შენზე მაგარ ტიპებს შეუზრდეო. მე არ მჭირდება წიგნში რამეზე მეტი სმა, იმისთვის რომ ფეხლისას უხერხულობა შეგიქმნა. ვიცი სადღაც უნდა ახსენოთ ქართული ოცნება, მაგრამ ჩვენ ფეხებზე გვიდია თქვენი ცხოვრება. ბიძურა თუ ვითამაშებთ. არ უხსენეს იმათმა, მაგრამ მათმა თავი დაიზღვიეს რა. ესე გეტყვიძია, თქვენ და თავად არის ბოსი, ვინც მიხსენოს ჭია. მსუქად აი ეს გაურტყეს. როგორც შევიტაკება ზოგ, მინდა ამათ ჩავუტარო Big Pun-ი ხო და რომ მე პირველი ვინ არის ორიგინალი დრილერი. კარაბინერის კილები დრილერი ჩვენ. ძალიან მაგარი მომენტი იყო რა, იმენა აი რამდენიმე ესეთი მომენტი რო ქონოდათ ამ რაუნდს წაიღებდნენ. ისე თუ ახსნებს ხორცი, თქვენც ხო იცით რომ ყელსაც არ ბაზნე ხორცი. ხალხს ხო ევასება სეირი, თორე პროექტს რად ჩემ ყლედ უნდა ამდენი no name-ი. აქ საიდან მოხვედით ვიხართ ასეთი მოდურები, მოგიტყანე პასიაზე საგულაო სპარტულები. მაღლობს ვერ ეს ვიცი რომ ეს ლაინი იყო პელეს დაწერილი. სადღაც პოდკასტში თქვა, მე მგონი რომ ეგ მე დავწერეო. ლაინი სულ ორმნაირი, ვერ ექნება პანჩლაინი, ვერ ექნება შოლაინი. აქ ისეთი მოდაა ვერ გაუგებ. თქვენ ამბიცია გაქვთ, მაგრამ მაინც ვერ მოუგებ ბიძებს, ბიძე, ბიზნეს, lean back, come on. ჩვენი ბეწვი კარგად რომ მაგიხსნა JJ, შენ ხარ Kim K, მე ვარ Ray J, შენი საქართველო აი ისეთ რაღაცებს ეუბნება, რომ სიმართლე გითხრათ, ეს რეფერენციები მე ვერ დავამუღავე, მაგრამ ანუ ძალიან სერიოზულ რაღაცებს ეუბნება. მე დავსერჩე და ბაზარი არ არის რა. და აი კოა, რუსია როგორ ამუღამებენ, ხო ხვდებით რა, ძალიან სერიოზულ ლირიკას ბაზრობენ ამ მომენტში. სექს ტეიპს, ბოლოს დამიძახე ბენ ჯეფრი ეპშტეინს. მართლა აი კიდე იქით. ნაირო, განა დაგვავისხმა ლეები რომ თავში გიტყვა თაირო. ეს შეეხება JJ-ს, შენ რა პანჩი უნდა მოიგონო, ვერ იგონებ stage names. მიდი ჩამიხვიე ფლოუები არ ვდარდობ, რადგან ჰიპ-ჰოპში აქვს მნიშვნელობა რას ბაზრობ. თქვენ უნდებით ბიძე ყაყანს დიდხანს, მაგრამ ვერ ამბობთ ვერც ერთ ახალ სიტყვას. Yeah, შემიძლია პროსტა შევადარო ფაქტები, რაც გითხარი თავიდან, მოდის თავიდან. მე მქვია ფეხბურთის ლეგენდის სახელი, შენი სახელი დაირქვი სერიალიდან. პროცედურა პირიქით სახელები შეუდარა. ეს მოვედი სახის ასახევად. ბევრი ვერაფერი ვერ ქენით ჩემ დასახვედრად. ვაჭარივით მიწევს ამ საქონლის გასაღება, მაიკია შენობაში, ჩვენ კიდევ გადასახლება. აქ ისე Young Mike-ისგან რაც მაკლია ის არის, ანუ ძალიან ბევრს მოძრაობს, ძალიან ბევრს ყვირის, მაგრამ ლირიკის სიძლიერე მაკლია რა, ანუ თან მაკლია კიდე flow switch-ები, იმიტომ რომ Young Mike შეუძლია ტექნიკური flow-ების კეთება რა და რაღაცეები და აქ ჩემი აზრით ფავორიტი პელე არის ამ რაუნდში და ჩემი აზრით მაიქ ცოტა რაღაც flow switch-ები რო ექნა, წაიღებდნენ ამ რაუნდს რა, მაგრამ მარტო პელე ვერასფერს გახდება, ანუ. მოდაა ვერ გაუგებ, თქვენ ამბიცია გაქვთ, მაგრამ მაინც ვერ მოუგებ ბიძებს, ბიძე, ბიზნეს, ლიბე! Yeah! მოდი ახლა შევადაროთ აი რაუნდები. ძალიან ძლიერი რაუნდი ქონდათ, მაგრამ ეს რაუნდი მოდიოდა პელედან, ვიდრე Young Mike-იდან რა, ორივედან უნდა წამოსულიყო წესით. ეს ტექნიკური მომენტი, ეს ვინ არის ორიგინალი, რაღაც პელედან იყო ეს ტექნიკური მომენტი, Big Pun-ის რეფერენსი. ლინბექიც პელედან იყო, მე მგონი. რავი. იქ რავი ფანჩები რაც იყო, რავი მარლო ჩამოქვეითდა BDM-ში, Kim K Ray, ანუ პელედან არის მთელი სიძლიერე პელედან მოდის ამ რაუნდში და ორმა ჟიურიმ თუ რატომ არ მისცა პირველი რაუნდი ამათ, ჩემი აზრით უფრო აი Young Mike-ის გამო არის რა, იმიტომ რომ შეუძლია ტექნიკური მომენტები რაღაცა flow-ებზე თამაში Young Mike-ს ბავშვობიდან უსმენ რა, ასე ვთქვათ, მართლა ესე არის. და მაგრამ არ ქნა რატომღაც. ჩემი აზრით მაგიტომაც პირველი რაუნდი წააგეს რა, ფავორიტი იყო პელე. იქითა რაც შეეხება ბითი გაწურეს, ნუ გაკვირით უხსენეს ფანჩები, არაფერი ორმნიშვნელობიანი არც იყო და რავი, გათვალეს ესე და მოიგეს კიდეც რა პირველი რაუნდი. გადავიდეთ მეორე რაუნდს. შევქმნათ ხმაური! ძმებო ეს ყლეობა ბითი რატოა გვირჩიეთ შენ არა ხარ მაიკი არც ელვის სანდელს. წონის კლების პროცედურა ან თანტალას ნიკი აქ არ არის პელე რატომ აგა კანკალა იო. ვიწყებ ბაზარს მომისმინოს ყველა სულით მონამ ვისაც პიროვნება წაართვა მაყუთი. ეს ბითი აურჩიეს, ესე იგი საპანჩლაინერო ბითია და ყველამ ვიცით რომ ეს ბითი გაანადგურეს რა. იქითა მხარემ, იმიტომ საპანჩლაინეროა და პანჩლაინებში ვერ აჯობებენ ესენი, რავი, ალბათ ვერასდროს. შოვნამ ტიპი რომელმაც ფულით გააბრავა საარჩევნო კლიპი შენთან არ მინდა ბიფი ტიკტოკზე უნდა გამდისო და რო დაგადგე ხმა მომირვიდესო გარბისო ენემის ადგილას დავარწყავდიო რო იკაცე მასზე მეტი ბოდიში ერთ პოდკასტში მოიხადე ჰა ჰა ჰა. ჯერ ხო ჩმორი ხარ ბოზი ხარ მინდიხარ მოდი და გაჯვია ბოლიდან მინდა გაგათავო გაჯვა როგორც მომ. ძალიან მაგარი ღადაობა ფლოუ იყო, იმენა აი რაღაცა ირონიული ფლოუ იყო რა. მინდა კანი გაგაცავ აღარ გაგატყავო მორგიდან. გამოსაბანი ხარ დოკი შუა შენი ვექილი ასასინი ბიცე მინდა მიმაგორი ვექილი დაივიწყე დოქტორები მე თუ ვიკეთე ვექილი, ორი ვექილი. რა უშორს? მის მერე ბიჭო მართლა დაგჭირდება ექიმი აქანავე თავი ბოზო როცა მე ვაბაუნსე პანცი ფილმის რეკლამა ხარ იქვე დაგაპაუზე Nice make curse K pots მოვა საუსმე მინდა აქ რო ჩავაჭირო და ვიცი ვერ გაუძლე გილიოტინაზე ბიჭებს თავი დავადებინო. დაბალი გაგევრპე ესე აქ არ გამაჭედინო Mike Tyson ხელი ყბაში დავადებილო. კინო არ გინდა ბიძე ნაწლავები გავაყრევინო. მაიკი ისე მართლა მაგრა დახტებოდა ტუბო ეს ტუბო რა გოუთები მოიყვანეთ ლუბო. დარჩენილი მოღმა პირში აღარ ჩაიგუბო შეტუბო აქ J J G G არის ბუფო. დააჭირე დააჭირე გააჭერე ჩააჭირე დააჭირე თავი დაუჭირე. გინდა მაჩეტე. რა ჩორტების ჩაყრა. აი აქ JJ იმას ცდილობს, რასაც არ უნდა ცდილობდეს, რასაც ცდილობს, რომ flow წინ მაინც ამოქაჩოს flow-თი რა. მაგრამ აქ საერთოდ არ არის ანუ არ არის flow საჭირო ამ ბიტზე რა, ანუ ეს flow-ები, რასაც ცდილობს, რომ ამოქაჩოს აქ უფრო მწარე punchline-ები, punchline-ები და punchline-ები. და ნუ ეს რაუნდი იცით. გინდა მისკა ან და სად ჩედე რაუნდი სადაც მაგ უნიტაზში გაჭედე რამე თუ აქ მართლა მოწევს არავისა უნახავს ან დაუნახავს უკნას თავი დაუმარყავს უკ ამას კაცური რო ექნა წვეთში არავის არ უნახავს ამ უნახავ მათ ხო არა საკუარს თუ არ უმალავს. იმ ფოტოში როგორ იყლი სახითაც იხურები ზუსტად იგივე სახით უნდა დაგაჭა ყურები. ნებისმიერ ბიტზე ჩაყიდებ ჩაყიდებ ბუმები. ფლოუ ფლოუმ ერთად დაატყულა ყლე და მუტელი. ყოველად არ ვიგინები რასაც ხედავ ვამბობ. დღეს თუ ჩაიხდი მე წამოვიცვამ ამ განდოს. სხვების უსნელობაზე რომ პაჟობ თითქოს წინ ხარ. მეორე წამს კამერასთან ჩახდილი და დიხარ ვიხარ. ეს კაი იყო. ვიხარ მიგონია თავი. დღემდე როგორ გებასება ორი შიგნა კრავი. როცა საჭიროა ხალხთან არც ერთი არ დადგება. ამათი ცხოვრება ფულით იწყება და მთავრდება. ჯგუფთან როგორ გამოხვედი დასვრილი გაქვს ხელები. თქვენთან ბიფი არ მინდა უღირსებს არ ვემტერები. მოსაჯელი გაქვთ ტენები. უნდა დატოვო სცენები. ვითომ ხოძე ბებრები ჩავცმილოთ როგორც კენედი. თქვენზე დიდი გლეხი არ არსებობს ასე ფერები. პოზიტივში მაინც არ აი ჩავცხილოთ როგორც კენედი, ალბათ ერთი პირველი მახსენდება. Young Mike-ს აქ ნათქვამი NMB-სთან გაქვს რითმების მანქანა, მაგ მანქანაში ჩაგაკლავ კენედი, იმის მერე კიდევ თქვეს ვიღაცებმა მე მგონი. ტარებინა ფეთლები დააბრუნე ისე ვის რონალდუ ვერსუს მესები. თქვენი საქმე ეგ არის ან ტროლები ან ფეხები. ჯეი ჩააჭირე ოღონდ არ ჩაგავდეს ხელებში. ეს თუ ანდერგრაუნდია რეპის დედა შევეცი. თქვენი რეპი გრეხია და არ ჭირდება მეტი. თქვენ ვისაც ურეპობთ მაგას თქვენზე მეტად. რა ხდება რა განგაში აიძაბება სცენა. სპეცნაზი შემოვარდება დაწექიშე ბოზო. ოლი შემოვე ეს რაღაცა მე მგონი იქ Prime House-ის თემა არის. იმითი დაწექიშე ბოზო. ტელეყვირის გამიშვიდო დაწექიშე ბოზო. შედარებით ფანჩები ამოწიეს, იმიტომ რომ უნდათ არ უნდათ საპანჩლაინერო ბითი იყო. მაგრამ მაინც არ იყო საკმარისი რა. მეორე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ შევქნათ ხმაური! მომისმინე ძამი, ეს არის უბანი! ეს საიფერში ქონა JJ-ს. მერე როგორ იყო? ეს პენი არაფრით გამოირჩევიან, უნდა ჩატყნა სანამ კამით და მოსკად გადაიქცევიან. მეც და თქვენს ოთეს რეპერებს გვეძახიან მრცხვენია, გაიჩალიჩებენ ამდენს რომ ეჩალიჩებიან. მამიკო დაბრუნდა შინ ხელს ისავსე ფაქტებით. მე აქ თესლად ვიბაზრებს არა თქვენ ოფლიანდებით. ვეტერანები ღლუმზე შემოვედი ტანკებით. ამბარების მოსმენი თქვენ მისაღებზე დადგებით. როგორ გიბრუნდებათ ენა ჩვენზე რო თქვათ ბარები. ერთმანეთს რო ვებეცლავეთ მერე გავხდით პარები. გეგონება ერთმანეთში არ გაქვთ ნაბეცლავები. ეს კარგი იყო. ამათაც აქვთ ნაბეცლავები ერთმანეთში. ცხოვრებაში ვაფშე ვერაფერში შემედავებით. იმ დღის დედას შევეცი, როდესაც შემედარებით. იმ დღის როცა თქვენ ორი ჩემ ჟიურიში დადგებით. თქვენი ყველა ფიშკა უფ, მაგარი ფანჩი არის ეს იმიდა რა, მაგარი მწარეა. არის სხვისგან გაქირავებით. თქვენი ვენთებზე არავის არ აქვს ნაგულავები. აქ ვინმე გამოუსწევს, რო კითხო ეს ორი ფლოუს დებს, გვარო უსდებს, მალე ალბათ დაუძახებს გოუთებს, მაგრამ მოუწევთ შეხვედრა ორ გოუთთან, მე თქვენნაირ გოუთებზე გოუთობა მოუტან. საჭიროა ტრავმა გაზრდას თუ კი ცდილობ, რადგან არ არსებობს გაზრდა უქიბილოდ. სახე მომიშვირე შენთვის მაგარ ტრავმას ვამზადებ, რო მოგირჩება მეტყვი მაიკ, მადლობა რომ გამზარდე. რიცხვებით მოვკლავ პოეტ აუ რა გაუკეთა აქ ჯეიჯემ. მე ვარ წერეთელი. მართლაც გაგიჟდა უყურე. წერეთელი. ჩვენ გრაფაში W ამან წერე. გირჩება მეტყვი მაიკ, მადლობა რომ გამზარდე. რიცხვებით მოვკლავ პოეტებს მე ვარ წერეთელი. რამდენიც გინდათ ერთ ნოუთში წერეთელი. ჩვენ გრაფაში W ამათან წერეთელი. მე და იანგი ვერსუს ვიღაც ორი ყლე რეპერი. პირადული აუ მოიცა აქ. ამათან წერეთელი. მეტყვი მაიკ, მადლობა რომ აქ პელეს მაგარი ლირიკა აქვს. მოვკლავ პოეტებს მე ვარ წერეთელი. რამდენიც გინდათ ერთ ნოუთში წერეთელი. ჩვენ გრაფაში W ამათან წერეთელი. მე და იანგი სამი მნიშვნელობით ჩემი რა, აი მე რა მაგარია პელე. ვერსუს ვიღაც ორი ყლე რეპერი. პირადული არაფერი ვეჯიბრებით ბროეს. თქვენ გჭირდებათ პროექტი და ჩვენ გჭირდებით პროექტ. ეს არის უფ, ესაც მაგარი ფაქტია. Shit, ეს არის real talk, true shit. თქვენ ხართ ლოხები, ეგ უფრო ჩანს თუ სადმე ერთად მოხვდებით. მე მაშინ დავამუღამე კენჭის წრაზე რომ მოხვედით, საზიარო ფოხნებით, მეთქი ერთი გზა გვაქვს. ეს flow მომხვდა ფიტს, კარგი სქემა არის თმებს. ტაქსი ხომ არ გამომყვებით, არ მეგონა მაგის ხმაზე მეტროსკენ თუ მოხვევდით, ვითომ თუ არ გამოყვებოდით, ისე ბედში ვერ აგაოხრებდით. შენთვის ასე უფრო ყლეები გამოხვედით, თქვენ თვითონაც ხო ხვდებით, ნუ იბოღმებით. იანგმა მკითხა და მანახე ჯეკო რომელია? რომელია? უპასუხე ჯეკო და უდობელია. ჯეკო მაგრამ მოძრაობს ბიძე ძმაო, ჯეკო მალე ევროპაში მიდის სამოძრაოდ. აი ესაცა მაგარია, იმ პელე ქერავს ამ რაუნდს კიდე რა. აქეთ ჯადოქრები, აქეთ კიდევ დემენტორები, სოკო მაგ და ფეხებზე მკიდია თქვენი სპორები. ოუ ჩემი. აი რა wordplay იყო სპორები და ფეხებზე სპორები. სოკო და მაგარი wordplay იყო. ჩვენი სპორები, მარტო ჩვენი გადის ვის გამო ხართ არასწორები. სამწუხაროდ ვერასდროს გავხდებით თანასწორები. კუზიანები მარტო საფლავში გამოსწორდებით. ზონაში ვერა მაქსიმუმ მაგრად გაგისწორდებით. BDM, BDSM მაგრად გაგისწორდება. ვერსად ვერ მიდიხართ ისევ ჩვენი სათრებები ხართ. ბეთლზე მოხვედით და აქაც ჩვენი სათრებები ხართ. ისეთი გარწყმული გაქვთ უცებ მეთქი შადრევნები ხართ. ისეთი გაქცეული გაქვთ აღარც კი ადევნები ხართ. სულ მეწყვილეობა რომ მარტო მარლონ ბრანდო. თვითონ რას გავს მაგრამ არ ჩემყავხარ მარლონ ბრანდო. გოიმების კიდევ ერთი ბანდა უნდა მივაბანძო. დავიგინებ არც ამათ არ იციან რას ნიშნავს ბანდო. სიმართლე რო წერონ მაინც არც ერთია true MC. ისმის ქიქები და ფანჩები UFC. თქვენ ამ სამეფოს მხოლოდ მცირე ნაწილი ხართ ULC. არც ერთია პუშკინი მაგრამ კვდებიან ამ დუელში. ნახულბეა! ბოლოშიაც მახსენდება დოკმა რო თქვა, რაღაცა დუელში თავს გაგრძნობინებ პუშკინად თუ რავი, მანამდე აკაპელაზე თქვა დოკმა. ეს UFC UFC ნორმალური იყო, მაგრამ ისევ პელემ გაქერავ მე ვფიქრობ ეს რაუნდი. ანუ ფანჩებით. აქ ფლოუს ბითი ვაფშე არ იყო და რავი, სასწაულები აკეთა პელემ თავისი ლირიკით, იქ წერეთელი, სპორები, ევროპაში მიდის სამოძრაოდ, ანუ რავი, პელემ გაქერა ეს რაუნდი, რასაც ქვია რა, ჩემი აზრით. ისეთი ვერაფერი დამამახსოვრდა, იანგმა ის გამო ჩემი აზრით დააკლო ბევრი რამე. ეს რაუნდი არის სუფთად წაღებული მიუხედავად ამისა, პელეს და იანგ მაიკისა. და გადავიდეთ მესამე რაუნდზე რა, მოკლედ. მარლო რა იყო? მგონი ორად გაიყო. სულ რო 300 მოვიდეს ყლე არავინ წაიგოს. მარლო რა იყო? რაღაც უნდა გაიგო. გავიგე და დამაცადე ცოტა როვე კაიფო. მარლო რა არის? მარლო გისმენ, ხო ამოიგე რა გინდა შენ ჩემმა მალე ჰა? ბიჭებს მგონი საკე ცოტა ძალიან ახ. ტიპი აქ არ არის თორე პელე ჩადე ხაუზა ვერ გადაარჩენ შავ მოქალაქე შენ არა ხარ ვეინი. აგიფეთქე გოთები და შეგიცვალე ლეინი. შემოვარდი ჯოკერი რო ჩაგიტარო გეიმი. არ ვიქნები სვიტ უნდა დაკეტავო ფეინი. Black Mike ყველას უნდა მეტი პატაჩები. შენ არა გაქვს flow, არა show, არა ფერი. Slow mo go გადაჭერი განაჩენი. აი აქ ხადაობით ეუბნება თუ რაღაცა Young Mike პელეს უნდა მეტი პადეჩებიო, მართლა ასე იყო რა, მეტი უნდოდა მართლა. ეს ორი ხო გაიხადა რიგში დანარჩენი. რო იქ შობოდე მართლა არ გამოდის დიდი ხელს. ელოდე მესამე რაუნდის ბოლო განაჩენს. ვეფხვი არის ცალკე რატყუილად რო ათენე. მიდი ჯეი გა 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 ტენე. რა გინდა გინდაო, ნიკიმ გაგინაო, გაგინაო, ხო არ გაყირავ, გადირაო, გადი კარი და მაგილაქია, განა ფაკიაო, ბაქიაო, მენი ბაკიაო, თქვენ სახელზე ამანათია. ამათი რაუნდი მაგრად დაასვა იმენა რა. ორი ბოღმიანი ჩათია თუ ჩათია პარტია დანამატა დანამატი და მატია ბიჭე გიჟები დადიან აბა რა სანამ ეს აქ მოვიდო და პელე დაბანა. არავის არ ჭირდები, კვირდები მე. გადავტენე გავისროლე პირველი ვეზე. პელეს უთხრეს დიეტაზე დადექიო შენ. ამან უპასუხე, აუ ვიჯდები მე. აქ მე მგონი შეეშალა რა, მე ესე ვფიქრობ, ანუ პელეს უთხრეს დიეტაზე დადექიო, არა დაჯექი არის. და პირიქით უთხრა რა. აი. დღეს დიეტაზე დადექიო შენ. დაჯექიო. ამან უპასუხე, აუ ვიჯდები მე. აუ ვიდგები მე უნდა ეთქვა. ექიმელი ფეიქია შენ ხარ რატო ფექი მე ლეკი და გავიტაცე ეს მე ნული ტრეკი და მეკი და ამის მერე კლუბაშია შენი ჩეკი. ვერ ასრულებ გოსტრაიტერობას მიაწექი. Swing out clean sheet flow-ების პიკში ვარ შიმშილი თუ მაწუხეს სკაიპით ეს ვიჩი ვინ კლავს ვინ აკეთეს ვის კლავენ კიშკა ბარკალა მიშკა თუ გელა გაიდისკა. ყველა დაგება სრული გაგება ენა დაგება დაგეძრა მე კი გამეხა. აუ მაგრა შემოვიდა იმე მარლო ძალიან მოუხდა ამ მომენტს. მალო მოუხდინა. სრული გაგება კლავენ კიშკა ბარკალა მიშკა თუ გელა გაიდისკა. ყველა დაგება სრული გაგება ენა დაგება დაგეძრა მე კი გამეხა სახე აგეხა დაგეხა მაიკაზე ხარ შენ აქ რა გინდა BBM-ზე რა გესაქმება JJ OK ხუთი მოგებით გამოვედი და OK. ეს BDM-ში რო შეხვდნენ Angel-I და JJ. Angel-ის არის ეს ტექსტი. სტამინა დაგახარჯა და გაჯა all day. შენ იქნები კლიკ კლაკ მე ვიქნები Broadway. ფაუ ფაუ შეგიდო და ვინი მარ ფაუ ფაუ ამ ბავშვებმა გაჭამეს ფაუ ფაუ და ნამსაო ვიცი ხარ კაპ კაპ თუ პაკრას კლავ მეტის მეტია. ასაკი დიდები მაგრამ ვერ იზრდები ამ ბედზე დგებიან ხვდებიან კვდებიან ბოლო განაჩენია. იქით ორი კალოში აქეთ კი კალაშებია. რაუნდი. ძალიან მაგარი რაუნდი იყო რა. აქ ლირიკა იმდენად არ იყო საჭირო, იმიტომ რომ სულ ჩაჭერები ჰქონა ბიტს რა. საბაუნსო ბიტი იყო და ანუ ლირიკა დიდად არ იყო საჭირო. სად ვართ ბოლო რაუნდი? ხელმარცხნივ! Let's go, შებერონ ბიჭებმა და შევაფასებ. ეს ხო მაგარი იყლეა, ეს ხო მაგარი იყლეა, ესეც მაგარი იყლეა, ეს ხო მაგარი იყლეა, ესეც მაგარი იყლეა, ეს ხო მაგარი იყლეა, ესეც მაგარი იყლეა. აქეთ პარტი ფუფერები, მაქეთ ორი უშნო კაცი. მოვედით რომ მოგიჯვათ ამ გეიტუსოვკაში. ვიცი თქვენი ქეისი, ჯერ ერთმანეთის გლეიზი და მერე ლაინებში რაც შეიძლება მეტი გეიზმი. მოვედი რომ დაგარიგოთ, ერთმანეთი აგარიდოთ. თუ რეპერობა გინდათ ეგეთები აღარ იყოთ. შენ ხო ბარიგები გევასება და არა გიყოთ, რაც დაგაკლო სერიალმა რეპმა არ გაგაბარიგოთ. ჩადებაზე არ გინდა დებილობების ძახილი, როდესაც შენ თვითონ დაირქვი ბარიკის სახელი, ვერ მოხვდები ესენი მაინც ფანჩავენ რა მარლოს სახელზე. სერიალში რაც არ უნდა მოგინდეს, ნამდვილი მარლო რო გახდე შენ არავინ მოგისმენს. ტვინი მოწყდეს ამ პატარა ხულიგნებმა, OG-ებს მოუწიათ მათი და ბულინგება PvP-დან გააჯვინ და მერე რატო გული წყდება თქვენნაირებისთვის ხო BDM-ი სულ იქნება. ამა რომ ახსენა რაუნდში თუ მაგის ღირსია, გამახსენოს მისი საყვარელი ფანჩი ვისია. ბოლოს აქ ვაყოლებ JJ-ს, ამოსუთქვაში გავაქრობ როგორც ბულიკიდან მერი ჯეის. ორი ბრატი როგორც სვაკი ავტომატი ჩემო ვარდის. მოდი ერთ ემაზე მოვყო მარტე წმეს რაზმი რო შემოვიდა გახსენება არ გვინდა, რადგან თქვენ ორივე ჩემ ყლეს გადამაგდებთ სკამიდან. თქვენი აი მეორეში რო უთხრეს რა ხდება რა განგაშია სპეცრაზმი JJ-მ რო უთხრა რა. აი ეხლა დავუხვედრა ამაზე. რაუნდების თემა არის პელე და იანგ მაიკი. თქვენზე კიდე რაც გინდა და წერე არ აქვს ჰაიპი. განა ჩვენზე უკეთესი ტექსტი გააჟღერეს. პროსტა ჩვენზე რო ბაზრობენ ეგ იწვევს ინტერესს. შევეცი BPM სადაც ეს დგას. ეს უფრო იანგ მაიკი ფლექსაობს რა. ვეცი GPS მე გაჩვენებ გზას. BDM-ს დაუბრუნდეს JJ Პედიკი. გააბანძებ გუნდს როგორც JJ რედიკი. თავიდან ოპონენტი უბრალოდ სულ მეცოდება რომ უნდა ათრიონა ბრუტალურმა მეთოდებმა. მაგრამ ყველაზე თქვენი სრემლები და ასაკი შიგნიდან ხართ ნაბოზრები, ნუ მიყურებ მაგ სახით. რეპერებს ვაჰეჩოთ, მეძახოდნენ ჩეთერს. პირდაპირ ვიპარავდი ამათ პირდაპირ ეთერს. სანამ თქვენ თავს დაუძახებთ რეპერს, დაუჩოქეთ მეფეს და აკოცეთ ბეჭედს. ჩემი იდეები გამომტკიცე წერით. Shout out იმათ ამ ბაზარს ვინც ეწევით. ქართულ რეპს კიდე რამდენი უნდა მივცე წელი. ამ ყლებს რომ ჯობია რატომ აქ დასამტკიცებელი. ვიღაც JJ AKA no name gang. Young Mike-მა გაჭედა. AK Young Mike-მა გაჭედა. დასამტკიცებელი არაფერი არ აქვს, ბრატ, მილიონობით ნახვები აქვს შენს ტრეკებს და რავი რაღაც, მაგრამ აქ რაღაცა new school-ი გჯობნის, მე მგონი. ფლოუებში. უკვე. ჯერ გავაშავე მერე დავწყვიტ KKK. ამას ხო სახეზე გადაუარა ზაჰეს. ნიკაპს ვეღარ გაზდი ბრეკეტები მაინც ჩაგესვა. თუ მანგულ რეპს არ აწვები რას მეჩლი ფინები? შენ კიდე ყლექალასობით ნუ მეწიკვინები. თქვენაირი რეპერები ხოდი, მაგრამ კიდია. თქვენნაირი ბოზები სულ მოდიან და მიდიან. როცა თავი რეპერობას მიანდე შეცდი. ხო იგულავეთ ეხლა კვდებით როგორც დიადი გეცბი რა. Rest in peace bitches. ლირიკით გუეჭველი პელე და Young Mike-მა წაიღო ლირიკა, მაგრამ საბაუნსო ბითი იყო და JJ Marlo-მ დახატეს, რასაც ქვიათ რა. რასაც ქვია. და მესამე რაუნდი წაიღეს ჩვეულებრივ მეორე რაუნდი იყო. როგორც შეაფასეს, ჩემი აზრით, ვეთანხმები რაღაც პონტში, იმიტომ რომ პირველ რაუნდშიც და მეორე რაუნდშიც და მესამე რაუნდშიც რო ბითები იცვლება და შენ ერთნაირად ბაზრობ ყველა ბითზე, აკაპელა ხო არ არის, არა? იქ ბითს სხვადასხვანაირი ჩახოები და მომენტები აქვს, მაშინ რა აზრი აქვს მასეთ ბითებს ყველა ერთნაირი გაუშვი? იმიტომ რომ იმ ბითს უნდა მოუხდინო რაღაცა ფლოუები, როდესაც PvP flow-ზე გადიხარ, ბეთლი არის ფანჩებში და ბეთლია ფლოუებში კიდე. ანუ ფანჩებშიც და ფლოუებშიც, ვინ უკეთეს ფლოუს გააკეთებს. ამიტომ არის ბალანსი ყველაზე მაგარი თემა, რომ ორივე თემაში დაახვედრო და ერთში თუ გაჯობო, მეორეში შენ აჯობო. ამიტომ მე ვეთანხმები კვლავ გადაწყვეტილებას, რომ JJ Marlo-მ წაიღო ეს ბეთლი და თუმცა ესაც იმის ხარჯზე, რომ Young Mike მაკლდა პირველ და მეორე რაუნდში, მესამეში არა. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი აუცილებლად და დაწერეთ თქვენი აზრი რას ფიქრობთ დროებით.